მისი ექსპერტების მონაწილეობით დაიწყეთ მუშაობა ნამდვილ სამართლიან განმეორებითი დანაშაულის ანალიზზე დაფუძნებულ ამნისტიაზე, რომელსაც არჩევნების შემდეგ დავაინიცირებთ. ეს იქნება პირველი ამნისტია, რომელიც დაასრულებს საარჩევნო და სხვა პოლიტიკური მოტივაციით ამნისტიის მავნე პრაქტიკას ქვეყანაში. ამასთან მოუწოდებთ პროკურატურას ამჯერად მაინც გამოიკვლიოს ოცნების მიერ ზონდერების ამნისტიის ინიცირების თავლითური გარიგება. ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით ოცნება აპირებს გააფართოვოს ამნისტიის არეალი, გადაწიოს თარიღი 1 ივლისის შემდეგ და ამნისტია შეახოს პარლამენტის თავმჯდომარის შალვა პაპუაშვილის მიერ ძალადობისკენ მოწოდებას. საზოგადოებას შევახსენებთ, რომ ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაცია ერთხელ უკვე გამართდა ოცნებამ სპეციალურ საგამოძიებო სამსახურთან შეთანხმებით, საკუთარი მოქალაქეების ცემის სანაცვლოდ ზონდერებს დაუსჯელობის პირობა წინასწარ მისცა და ამნისტიას დაპირდა. გარიგების მონაწილეებმა პირობა შეასრულეს, სპეციალურმა საგამოძიებო სამსახურმა ძალადობებზე რეაგირება არ მოახდინა, ხოლო არაუფლებამოსილი უწყების შსს-ს მიერ ფორმალურად დაწყებულ გამოძიებებს ოცნებამ ამნისტია შეახო. პროკურატურის მიერ ამნისტიის თავლითურ გარიგებაზე სათანადო რეაგირება მომავალში მაინც დაუსჯელს არ დატოვებს ჩადენილ ძალადობებს. წინააღმდეგ შემთხვევაში კიდევ უფრო გამყარდება ეჭვი, რომ პროკურატურაც ამ გარიგების მონაწილეა. ზონდერების დაცვის და მოქალაქეების მოტყუების ამნისტია უნდა ჩანაცვლდეს სამართლიანი კვლევაზე დაფუძნებული ამნისტიით, რაზეც მუშაობა უკვე დაიწყეს. დიდი მადლობა. ზონდერების დაცვის ამნისტია და პატიმრების და მათი ოჯახის წევრების მოტყუების აქტი, იმიტომ რომ ოცნება დაპირდა ერთს და აკეთებს რეალურად მეორეს. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ ოცნება აპირებს, როგორც მოგეხსენებათ, ეს ამნისტია ეხლარა ვერსიაც განიხილება პარლამენტში 1 ივლისამდე ჩადენილ დანაშაულებს ეხება, თუმცა ჩვენი ინფორმაციით ოცნება აპირებს გადაწიოს ეს თარიღი, არეალი გააფართოვოს, მოგეხსენებათ 26 ივლისს პარლამენტის თავმჯდომარემ განახორციელა უქარა და მათ შორის შეახოს აი ამ ბუქარას და ბუქარის შემდგომ მაგალითად აი 5 აგვისტოს ბათუმში ჩვენი პარტიის წარმომადგენლების მიმართ განხორციელებულ ქმედებებს და მსგავს ქმედებებს შეახოს და ასე ვთქვათ დამატებითი გარანტიები, უსაფრთხოების დამატებითი გარანტიები შეიქმნას პარლამენტის თავმჯდომარემ. ამ ამნისტიას პოლიტიკური გემოვნებით ემატება მოხლები, ჩვენ უშენ ნახეთ კომიტეტზე მოსმენა და დღესაც პრაქტიკულად იგივე პროცესი მიმდინარეობს უკვე პლენარულ სტოლაზე. არავინ არ იცის, რაზე დაყრდნობით. არ არსებობს არანაირი კვლევა, არ არსებობს არანაირი ანალიზი, რაზე დაყრდნობითაც აი ეს მუხლები დაემატება ან მოატოდება, რაც წესით ასე უნდა ხდებოდეს, იმიტომ რომ სამართლიან ამნისტიაზე ჩვენ ვერ მოგვდება საუბარი, თუ არ არსებობს ანალიზი და თუ არ იქნება ბალანსი დაცული პატიმრების ინტერესებს, ბრალდებულის ინტერესებსა და საზოგადოების უსაფრთხოების ინტერესს შორის. აი გუშინ მაგალითად არავინ არ იცის რატომ, მე ვიცი რატომ, იმიტომ რომ პოლიტიკური მოტივაცია ამოძრავებს ოცნებას, მაგრამ სამართლებრივად რატო, რაზე დაყრდნობით მიიღეს ეს გადაწყვეტილება, ცივი იარაღის ტარებას ახებენ ამნისტიას. მაშინ როდესაც კვლელობების, კვლელობის მცდელობების დაჭრების 99% ჩადენილია ცივი იარაღის გამოყენებით და მაშინ როდესაც პარლამენტში დევს ჩვენს მიერ ინიცირებული და ეს ამის საჭიროება ხორავას ტრაგედია მოიტანა, ინიცირებული პაკეტი ცივი იარაღის ბრუნვის რეგულირების შესახებ. ნაცვლად იმისა, რომ ამ კანონს მიცეს მსვლელობა და უსაფრთხოების დამატებითი გარანტიების შექმნას ოცნება, რეალურად აი ესეთი ტიპის დანაშაულებს ახებს ამნისტიას. ამავდროულად იტყუებიან, რომ თითქოს პატიმრების რაოდენობის შემცირება ამათი მიზანი, იმიტომ რომ 411 მუხლიდან აქტიური მუხლიდან სისხლის სამართლის კოდექსის 299-ს ეხება ამნისტია და ძალიან მცირე რაოდენობაა მათგან ისეთი დანაშაულები, რისთვისაც ადამიანები ციხეში შედან და არიან პატიმრები, ანუ პატიმრების ოჯახის წევრები ოცნება მოაწყო. პლუს ამას დაიტოვა სივრცე იმისთვის, რომ დამატებითი მანიპულაციისთვის, აი პირველი მოსვლიდან მეორე მოსვლამდე პერიოდში, პრობაციონერებზე და მათი ოჯახის წევრებზე საარჩევნო მიზნებით მოეხდინა გავლენა. ამიტომ ჩვენ მეუბნებით საზოგადოებას, რომ ეს ამნისტია უნდა ჩანაცვლდეს სამართლიანი ნამდვილი ამნისტიით, რომელიც წარმოუდგენელია კვლევის გარეშე და ანალიზის გარეშე და ჩვენ ამას არჩევნების შემდეგ დავაინიცირებთ, მაგრამ მუშაობა ეხლა უკვე შესაბამისი ექსპერტების ჩართულობით უკვე დავაწყეთ. ჩვენ ამ ჯგუფში გვეყოლება კრიმინოლოგები, ამ ჯგუფში გვეყოლება შესაბამისი სპეციალისტები და ანალიზზე დაყრდნობით მომზადდება ამნისტიის პროექტი,
რომელიც თანაბრად დაიცავს ყველა ბრალდებულის და მისი ოჯახის წევრების ინტერესებს და თანაბრად მოემსახურება საზოგადოების უსაფრთხოების ინტერესს. ბალანსი იქნება დაცული. მოგობა და ინტერესებს ექნება თუ არა ხო, ამისტიაზე მხარდაჭერაზეც ხარდაჭერა. კი, ჩვენ დავაყენოთ კონკრეტული წინაპირობები, ჩვენ ვუთხარით ოცნებას, რომ თუ ისინი წარმოადგენდნენ ანალიზს და კვლევას, რაზე დაყრდნობითაც მათ ეს ამისტიის კანონპროექტი შეადგინეს, თუ ეს კანონპროექტი არ შეეხება ცუნდერებს, თუ ეს კანონპროექტი შეეხება რუსული კანონით დაზარალებულებს, რომელთა ერთადერთი დანაშაული ჭარბში ევროპული მომავლისთვის ბრძოლა და თუ ეს კანონი არ შეეხება მიხეილ სააკაშვილს, ჩვენ ამ ამისტიის აქტს ჩვენი მხარდაჭერა ექნებოდა. მაგრამ როგორც ხედავთ, ეს ასე არ მოხდა. პირიქით, კიდევ უფრო მეტ დამატებით გარანტიებს უქმნიან ამჯერად უკვე საარჩევნო ზონდერებს ოცნებიდან და ხელისუფლებიდან, შესაბამისად ბუნებრივია ამ კანონპროექტს ჩვენი მხარდაჭერა ვერ ექნება. მე ეჩვენება, რომ მესამე მოსმენისთვის მათ რამე შეცვალონ. რაც შეეხება მეორე კანონპროექტს, ოცნებას რეალურად ბავშვების დაცვის ინტერესი არ აქვს. მათ რომ ბავშვები აღელვებდეთ, ბავშვები არ გაახსენდებოდათ არჩევნებთან ახლოს, ხო, გაახსენდებოდათ გაცილებით ადრე. მათ შორის ბავშვების დაცვა სექსუალური ძალადობისგან გაახსენდებოდათ გაცილებით ადრე, იმიტომ რომ ეს მართლა პრობლემაა, სექსუალური ძალადობა ბავშვებზე, პედოფილიის პრობლემა და ამ მიმართულებით ჩვენ არ ვიმახავს, რომ ხელისუფლებას რამე ნაბიჯები გადაეტანოს, თუ ვინმე ნაბიჯები გადაეტანოს, ეს იყო ჩვენი გუნდი 2018-2019 წლებში. ზოგადად ჩვენი პოზიცია ყველასთვის არის ცნობილი. პროპაგანდა არის ცუდი, მიუღებელი, განსაკუთრებით ცუდია და მიუღებელია პროპაგანდა ბავშვების მიმართ და ბავშვებში. შესაბამისად ჩვენ განხილვაში მონაწილეობას მივიღებთ. საპარლამენტო მახილვას გულისხმობ და მე უკვე რა გადაწყვეტილება იქნება ჩვენი მხრიდან მიღებული, ამას საზოგადოება ნახავს. სიმართლე გითხრათ, მე არ ვფიქრობ, რომ ამ თემით ოპოზიცია უნდა სპეკულირებდეს, რაც უფრო მეტად ისაუბრებენ და მეც ისაუბრებენ ამ თემაზე პოლიტიკოსები, მით უფრო მეც წააგებენ, პირდაპირ შემიძლია გითხრათ, იმიტომ რომ ეკლესიას აქვს ძალიან დიდი დობა და ეკლესიას აქვს ძალიან დიდი ავტორიტეტი. ეკლესიამ ამავდროულად შესაბამისად იცის დამოუკიდებლობის ფასი. და მათ ეს დიდი ავტორიტეტი და დობა აქვს განსხვავებით ოცნებისგან, რომლის დობა არის ისტორიულ მინიმუმზე. და აი ამ დამოუკიდებლობის ფასი, რომ ეკლესიამ შესანიშნავად იცის, მე ვფიქრობ, ეკლესია გასცემს ოცნებას შესაბამის პასუხს და ხელისუფლებას შესაბამის პასუხს და მე ვფიქრობ, ჩვენ უნდა დაველოდოთ ეკლესია რა გადაწყვეტილებას მიიღებს ამ საკითხთან დაკავშირებით და პოლიტიკოსები ამ თემით სპეკულაციას უნდა შეეშვათ. და ყველა კითხვა სამომეზრულებისთვის შეხება რომელი კონფერენცია? რაც მიდინარეობს. CPR-ის კონფერენცია არის. ახლადაც კიდევ ერთხელ ვთქვა, რომ ოცნება პრორუსულ საქმეს აკეთებს და მიძინა ივანიშვილი პარტნიორებსო. მე ვფიქრობ, რომ ოცნება და ივანიშვილი პროსათავისო საქმეს აკეთებს, მათი ერთადერთი მოტივაცია არის ძალაუფლებაში დარჩენა და ნაბიჯებს, რასაც ძალაუფლებაში დარჩენისთვის დგამენ, ეს ნაბიჯები აშორებს ქვეყანას დასავლეთს და ახლოებს რუსეთთან. მე ასე ვიტყოდი, არავინდა არაფერი არ აინტერესებს ამ ხელისუფლებას საკუთარი კორუფციით მოპოვებული ფულის დაცვის გარდა და ძალაუფლების შენარჩუნების გარდა და სასწორზედებენ ქვეყნის ინტერესს, ღალატობენ რეალურად ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს და ეს უნდა დავასრულოთ ჩვენ 26 ოქტომბერს. 26 ოქტომბერი არის ქვეყნის ევროპული მომავლის გადარჩენის დღე და ყველა ვინც არჩევნებზე მივა და ყველა უნდა მივიდეს არჩევნებზე, მათ შორის ის ადამიანები, ვინც აქამდე არასოდეს ყოფილა, ხმა უნდა მისცენ ოცნების წინააღმდეგ, ეს არის გამოსავალი და ეს არის ქვეყნის ევროპული მომავლის გადარჩენის ერთადერთი გზა.